დღეს გამართა ოჯახში ძალადობის აღკვეთა საუწყებათა შორისო საბჭოს სხდომა, როგორც მოგეხსენებათ, საბჭოს სხდომა ბოლოს გამართა 2013 წლის ივნისის თვეში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი შეხვედრა დაგროვილი საკითხებიდან გამომდინარე და საერთოდ იმ სიმწვავიდან გამომდინარე, რომელიც ახლავს ოჯახში ძალადობის პრობლემას. განვიხილეთ სხვადასხვა საკითხები, როგორიც არის მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროში და პროკურატურაში სპეციალური განყოფილებების შექმნა, რომლებიც იმუშავებენ მხოლოდ გენდერული ძალადობის, ასე ვთქვათ, გენდერული ნიშნით და დანაშაულებზე და აგრეთვე ოჯახში ძალადობის საკითხებზე. განვიხილეთ ისეთი საკითხები, როგორიც არის მაგალითად ელექტრონული, ასე ვთქვათ, მეთვალყურეობის მექანიზმის შემოღება იმისათვის, რომ მოძალადე არ მიახლოვდეს იმაზე მეტად მსხვერპლს, ვიდრე ეს შემაკავებელი ორდერით იქნება განსაზღვრული. განვიხილეთ, რომ განათლების, ასე ვთქვათ, პროგრამებში უნდა შევიდეს გენდერული საკითხები და გახდეს მეტად გენდერულად სენსიტიური. ასევე განვიხილეთ შესაძლებლობა, რომ მეტი სოციალური მუშაკი გადამზადდეს გენდერულ საკითხებზე და მეტად აქტიურნი გახდნენ, ასევე სტამბოლის პროტოკოლის, ასე ვთქვათ, რატიფიცირების პროცესის დაჩქარება და სხვა საკითხები, როგორიც არის მაგალითად სტატუსის განსაზღვრული კომისიის, ასე ვთქვათ, შექმნა და შესაბამისი კრიტერიუმების დადგენა და განსაზღვრა მათი მუშაობისათვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი შეხვედრა იმ თვალსაზრისით, რომ სტატუსის, ასე ვთქვათ, განსაზღვრული კომისიის არარსებობა აბრკოლებდა მსხვერპლებს თავშესაფარში მოხვედრისაგან. შესაბამისად, როგორც კი ეს კომისია შეიქმნება და როგორც კი განისაზღვრება მათი საქმიანობის წესები და პროცედურები, ეს დაბრკოლება უკვე აღმოიფხვრება და მსხვერპლებს თავისუფლად შეიძლება თავშესაფარში განთავსება.